დროარით მას. Იმიტომ რომ მას აქვს დაავადება, რომელიც პროგრესირებს ყოველდღიურად. Და ყოველ წუთში შეიძლება ტრაგიკულად დამთავრდეს. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასანია დღის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყნის საელჩოებთან დაკავშირებას ცდილობდა. იცის რომ მსგავსი საკითხები საელჩოების დონეზე არ წყდება. Თუმცა ხელისუფლების უმოქმედების პირობებში ფიქრობს რომ აუცილებელია დიპლომატიური კორპუსის პროცესებში ჩართვა. Ეს უნდა ძალიან საცრემოდ მომხდარიყო და უკვე დიდი ხნის წინ უნდა მომხდარიყო, მაგრამ არ აკეთებენ სრულიად შეგნებულად. Არ იმიტომ რომ არის პუტინის პირადი პრეზიდენტი. Საელჩოების დონეზე საკითხი არ წყდება, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან სიმპათიური ხალხია, ყველანაირად მოწადინებული არიან, რომ დაგვეხმარონ. Მეორე შემთხვევა გვა, როცა სრულიად შეგნებულად კლავენ პრეზიდენტს. Იუსტიციის სამინისტროს ცენტრი ემპათიის ექსპერტებმა და ექიმებმა არაერთხელ მიმართეს. მათი მცდელობის მიუხედავად 30 დეკემბრის შემდეგ მესამე პრეზიდენტის მონახულების საშუალება არც ერთ მედიკოს ჰქონია. Ჩვენ გეგმავთ ამ ეტაპზე რომ მიმართოთ ფორმალურად რა თქმა უნდა საჩივრით იუსტიციის მინისტრს რო არ გვეძლევა შესვლის უფლება საქართველოს პირობებში უკვე ეს ფაქტობრივი მდგომარეობა ჩვენ ვიხილეთ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. ეხა ეს შეგნებით მოხდა თუ შე უგნებლად პასუხი უნდა აგოს ამაზე იუსტიციის სამინისტრომ. Ჩვენ ფაქტიურად იანვრის შემდეგ მისი მდგომარეობის შესახებ არაფერი არ ვიცით. ესეთი პაციენტების რეაბილიტაციის გამოსილება ჩვენთან არ არსებობს. მისი გადაყვანა აუცილებლად საჭირო არის საზოგადოებრივად. საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობაზე საუბრობენ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებიც. Შიშობენ, რომ ამ აქტივობის გარეშე მიხეილ სააკაშვილი დაიღუპება. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმებულია პირად ჩემთვის. Არამხოლოდ როგორც ადვოკატისთვის ამ ყველაფერს ხორება უკვე შეუძლებელია. Გარედან სიტუაციის გადაწყვეტის გარეშე, გარედან გულისხმობს საერთაშორისო საზოგადოებასაც და ციხის გარეთ მყოფ ქართულ საზოგადოებასაც. ცოცხალი ვერ გადარჩება. Მე უნდა მივმართო ხელისუფლებას ის რომ დღეს მიხეილ სააკაშვილი არის ესეთ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა ეს თქვენზე ვერანაირად კარგად ვერ იმოქმედებს და ამიტომ მოგიწოდებთ დროულად მიიღოთ გადაწყვეტილება და მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გაყვანა ისეთ ქვეყანაში სადაც რეალურად მას აღმოუჩენენ სამედიცინო დახმარებას. Მეუფე ნიკოლოს ბოლო რამდენიმე კვირაა მესამე პრეზიდენტი ციხეში არ უნახავს, ამიტომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. სასულიერო პირი ამბობს, რომ სააკაშვილის გადასარჩენად მხოლოდ ლოცვა შეუძლია. საპატრიარქოს პოზიციაზე მიტროპოლიტი არ საუბრობს. ხშირად მივდივარ ხოლმე მასთან და ჩვენზე არ არის დამოკიდებული ნამდვილად. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვილოცოთ მისი ჯანმრთელობისთვის. Მე არავარ ექიმი და მე ვერ გავაკეთებ დასკვნასაც კი მისი შესახებ და ისე ტელევიზორში ყველამ ნახეთ ალბათ და თქვენც ნახეთ და მეც ნახე რომ რა თქმა უნდა არ არის კარგად აღძნობს თავს. მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრები და ადვოკატები თითქმის 5 თვეა ციხეში ექიმთა ჯგუფის დაშვებას და პატიმარი პრეზიდენტისთვის სათანადო მკურნალობის გაწევას ითხოვენ. მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა კი ყოველდღიურად უარესდება. Თუ შეიძლება ექიმის დახმარება მჭირდება. Thank you.